Kartul Rusuli dialogim შვიდობისა და თანამშრომლობისთვის ასაქვე ახალ პროექტს რომელიც დღეს კულტურულ ურთიერთობათა ცენტრმა კავკასიის სახლმა დაიწყო. Ამ პროექტის ფარგლებში დაგეგმილია 5 სხვადასხვა შეხვედრა. Ერთ-ერთი პირველი შეხვედრა კი დღეს უკვე ჩატარდა. Მთავარი მიზანი ქართველი და რუსი ახალგაზრდა პროფესიონალების ინფორმირებულობის დონის გაზრდა. Მათ შეეცდებიან რომ მათ ქართულ-რუსულ ურთიერთობებზე უფრო მეტი ინფორმაცია მიაწოდონ. Შეხვედრებში როგორც ქართველი და რუსი ახალგაზრდები აგრეთვე პოლიტოლოგები, უფლებადამცველები, ჟურნალისტები და ეკონომისტები მიიღებენ მონაწილეობას. ძირითადი მიზანი არის სადღაც სამოქალაქო დონეზე გარკვეული ურთიერთობების აღდგენა, სამოქალაქო დიალოგის დაწყება ქართულ და რუსულ საზოგადოებებს შორის, ამ შემთხვევაში ახალგაზრდა ანალიტიკოსებს შორის. Და ზოგადად პროექტის მიზანია შეიქმნას ამ ტიპის საკომუნიკაციო, თქვათ ასე, არხი, სადაც სტაბილურად იქნება გარკვეული ინფორმაციის გაცვლა ქართველებსა და რუსებს შორის. Я очень рада, что у меня есть возможность. Ძალიან ბედნიერი ვარ, რომ ამ პროექტში მონაწილეობას ვიღებ. Ძალიან მნიშვნელოვანია ჩემთვის, რომ დაიწყოს დიალოგი ქართველ და რუს ხალხს შორის. Დარწმუნებული ვარ, რომ ეს პროექტი დადებით შედეგს გამოიღებს ორივე მხარეს.